ჩვენთვის კატეგორიულად მიუღებელია ევროკავშირში ინტეგრაცია განვიხილოთ როგორც მოწყალება, რომელიც ევროკავშირმა ჩვენთვის უნდა გაიღოს. მეტიც მიგვაჩნია, რომ საქართველოს თავისი მდიდარი კულტურითა და პოტენციალით ზუსტად ისევე შეუძლია გაამდიდროს ევროკავშირი, როგორც ევროკავშირს შეუძლია გაამდიდროს საქართველო. ამ ფონზე ქართული ხალხისთვის კატეგორიულად მიუღებელია ევროპელი პოლიტიკოსებისა და ბიუროკრატების ნაწილის მცდელობა საქართველოს ევროკავშირის ურთიერთობები ცალმხრივ მოვლენად წარმოაჩინონ. კიდევ უფრო მიუღებელია შეურაცხყოფების მთელი კასკადი, რომელსაც მთელი ამ წლების განმავლობაში ამ ადამიანებისგან ვისმენთ. ჩვენი ქვეყნის არაკეთილმოსურნეებმა ევროპარლამენტი აქციეს საქართველოს წინააღმდეგ შანტაჟის შიშველ იარაღად, რაც ევროკავშირის უდიდესი სირცხვილია. საქართველოს თხოვენ არა რეფორმებს, არამედ მხოლოდ ისეთ ნაბიჯებს, რომლებიც ღირსებაზე უარის თქმას ნიშნავს. ეს არის NGO-ების გამჭვირვალობის შესახებ კანონის გაუქმება, LGBT პროპაგანდის წინააღმდეგ კანონის გაუქმება, სანქციების დაწესება და საქართველოს ეკონომიკის ჩვენივე ხელით ჩამოშლა, მიხეილ სააკაშვილის განთავისუფლება და სხვა. ჩვენ მხოლოდ ღირსებით ვივლით წინ ევროკავშირისკენ. ეს არის ქართული საზოგადოების იმ მილიონ 100,000 ამორჩევლის დაკვეთა, რომელმაც ქართულ ოცნებას და ქართული ოცნების კურსს მყარი ნდობა გამოუცხადა. ყოველივეზე მოახერხებულის გათვალისწინებით დღეს მივიღეთ გადაწყვეტილება 2028 წლის ბოლომდე დღის რიგში არ დავაყენოთ ევროკავშირთან მოლაპარაკებების გახსნის საკითხი. ასევე 2028 წლის ბოლომდე უარს ვამბობთ ყოველგვარ საბიუჯეტო გრანტზე ევროკავშირის მხრიდან. ელების წინ ხედავთ სულ მომიტინგეების მისამართით და ამის შემდეგ უკვე ჩვენ წყალი გაუშვეს ხედავთ მომიტინგეების რუსთავ რომ მომიტინგეები არ იშლებიან
დღეს მოხდა თუ დაესვა წერტილი უფრო სწორედ იმ საკონსტიტუციო გადატრიალებას, რომელიც დაწყებული არის უკვე რამდენიმე კვირა თუ თვე არის. დღეს დაესვა წერტილი იმ სვლელობას, რომელიც დაწყებული იყო ესეც რამოდენიმე თვე თუ მეტი არა ევროპიდან რუსეთისკენ. ყველა ვისაც ჰქონდა რაღაცა ეჭვი, რომ შეიძლება არა, შეიძლება მაინც სხვა ახსნა არის, ყველა ეს ეჭვი გაიფანტა დღეს. დღეს გამოაცხადა ამ არარსებულ ხელისუფლებამ, არალეგიტიმურ ხელისუფლებამ, გამოუცხადა არა მშვიდობა, არამედ ომი საკუთარ ხალხს, საკუთარ წარსულს და საკუთარ მომავალს, ჩვენ მომავალს, ჩვენი საზოგადოების მომავალს და ჩვენი ქვეყნის მომავალს, იმიტომ რომ ამ გზაზე არ არსებობს არც საქართველოს სახელმწიფოობა, არც მისი დამოუკიდებლობა, არც მომავალი გარდა რუსეთში. მძიმე ვითარება არის ამ წუთებში რუსთაველის გამზირზე პოლიცია სირცხვილო ქუთაისო ამბობენ აქციის მონაწილეები. სახელმწიფო შენობის ბლოკირება, რაც მეტი